გარემოს დაცვის სამინისტროს შესაბამისმა სამსახურებმა თბილისის ტერიტორიაზე 500-მდე უკანონოდ მოჭრილი ნაძვი აღმოაჩინეს. დანაშაულებს 200-დან 1000 ლარამდე ჯარიმები დაეკისრათ. ამ ფაქტების გამო გარემოს დაცვითმა დეპარტამენტმა და ფინანსთა სამინისტროს სამსახურმა ხელმცენარეების მოპოვებისა და რეალიზების კონტროლი გაამკაცრეს. გარემოსთვის მიყენებული ზიანის სიდიდის მიხედვით დანაშაულ პირებს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაც დაეკისრებათ. გარემოს დაცვის მინისტრმა საგანგებო ბრიფინგზე მოსახლეობას ხეების მოჭრისგან თავის არიდებისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. ამოღებული და დალუქულია 500-მდე ნერგი, ხოლო სამართალ დამღოებს დაეკისრათ ჯარიმები 200-დან 1000 ლარამდე. აქვე შეგახსენებთ, რომ თუ გარემოზე მიყენებული ზიანი შეადგენს ან აჭარბებს 1000 ლარს, პირს დაეკისრება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი განაგრძობს თანამშრომლობას სხვა შესაბამის სამსახურებთან და გააკონტროლებს ხელმცენარეების მოპოვების, ტრანსპორტირების და მათი რეალიზაციისას კანონის მოთხოვნათა დარღვევის ფაქტებს.